Darijan Chetiani. Მოგესალმებით ბატონო და მე მოგახსენებ ბონისის რაიონში არსებულ პრობლემების შესახებ, როდესაც რეგიონებში გავდივარ ხოლმე, ყველგან, ყველა რაიონში თითქმის არ არის რაღაცა სიახლე, გზების მხრივ, წყალმომარაგების მხრივ, ინფრასტრუქტურის განვითარების მხრივ, მაგრამ ბონის მოგეხსენებათ, ბოლო 10 წლის განმავლობაში ბონისისთვის დროშე ჩერდა, პრაქტიკულად არაფერი არ გაკეთებულა. Კარგად მოგეხსენებათ, რომ ბონის რაიონში არის ოქროს საწარმო, საიდანაც მოიზიდება თანხები და ცენტრალურ ბიუჯეტში ხვდება. Ხომ არ ფიქრობთ, ხომ არ ჯობია, რომ ასეთი რაიონებისათვის, როგორც ბონისია, მოხდეს ბიუჯეტში დეცენტრალიზაცია, ანუ რაიონებში დარჩეს ის თანხები, რომელიც მოდის ამ საწარმოებებიდან?